უიმე ვინ ჩემთან ამ სიცხეში რა დროის სტუმრობა იყო? ვინ უიმე დედა დამასვენო. დედა, ჩემი ნუნუკა ჩამოსველა. შენ ჩამოგევლე, მანანა ვიცოლა. რა ხარ, რა ვარ? გამარჯობა. ჩემი რა ხარ, შენ ჩამოგევლე. რა ვიჭირს, რა ვიჭირს? კარგად, კარგად უნდა იყო. როგორ ხარ, დედა? რა ვიცი, არა მიშავს. ამას გამოცდები აქვს და ის რა ქვია, ბანკეტისთვის შარვალ კოსტიუმი უნდა უყიდო. ამბები უნდა გავიგო კიდე იმისი, გამოცდების ამბები ხო უნდა გევიგო. ნინას ბავშვები უნდა ვნახო, მივადექი დღეს და კარი არ გამიღო არავინ. ნინა დედა, დათომ წაიყვანა წყნეთში დასასვენებლად. დედა, ვერ ვნახავ ბავშვებს? არა, რა ვერ ვნახავ დედა აგერ არა ორ ფეხს დაფიცა, ევირბენ წყნეთში ხელა და ჩამოვალ დედა. მაგი არა. როგორ იმგზავრეთ, ჰა? გადაკეტილიაო ის რიკო? აი, მაგას გადაეკეტათ სიცოცხლის კარი. შემოუარეთ იქედან. დედა, აბა მოშიებული იქნები დედკო და წამოდი ახლა საჭმელი შემჭამ. არა, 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 დამანებე თუ ქალი ხარ თავი ერთი დაღლილი ვარ. აღარ შემიძლია კაცო. ჯემალი ბიძია? როდის უნდა ჩამოხვიდე ჩემთან, ჰა? რა ვარი, არაყი დავაყენე, იცი? შენ კაცო? მე მკვდარს გააცოცხლებს, იცოდე. მე, ხო, აბა ბონდო საცალია ჩემთვის. ხო და მამა ჩემი იქე დაშლახუნობს ასე წინ და უკან. ამათ ხო ვერ გაანძრებს კაცი ამ ზარმაცებს ამათ. დედიკო, ბანკეტი როდის გაქვთ? ერთ კვირაში აქვს ბანკეტი. მთელმა სოფელმა მეითავა ყველაფერი, ყველა სკოლამ, ყველა კლასმა. ამათ არ დაადგა მარტო საშველი ფული ვერ შეაგროვეს. უი, რას ხო და ახლა ეს ძველს ხო ვერ შეიცვალს, ახალი უნდა შეიცვალს და იქ არა ვერ უშავე ვერაფერი და ჩამევედი აქ. ბავშვები რო არ ვნახო ვერ წავალ ისე. მაგათ ენაცვალოთ ბებო ანგელოზები არიან ანგელოზები აბა. მაქარი რატომ არ იღებს ხმას? მაქარი და სიკვდილი მაგას. მაგას რამე თუ არ ჭირდება ხმას კი არ იღებს ისე, არის გაშტერებული ასე. დედიკო, ჩაის მაინც დავადგამ. მანამდე ჩვენ საინფორმაციო ვსაუბრობთ, ახლა იწყება. არ მინდა ერთი კაცო. რაც ნაკლებ ინფორმაციას გევიგებ, უფრო კარგად დამეძინება აბაღამ. ჯემალი, ახლა შენ სასწრაფოდ დაურეკე დათოს. უთხარი ნუნუკა ჩამოვიდა თქვა. ხო და ეგება გაყვეს ამათ საყიდლებზე. ხო, უნდა გამყვეს, უნდა გამყვეს. ხო, ხო კიდე წამოდით ახლა და წამოდით ახლა ვიზადი რაღაც არ მინდა, არ მინდა. არაფერი არ მინდა. არა, წამოდე და წამო რა. წამო, წამო ბებო, წამო. მოდი, მოდი.